Hello people. Hi. როგორ ხართ? რაღაცა გაგვეწელა ახლა მეორე გადაცემა. რაო? და გვაგვიანდა. გესმის ჩემი ხმა თუ არა? ისე რა, რაღაცა ცუდად მესმის შენი ხმა ამჯერად. ასე? არ ვიცი, შეიძლება უბრალოდ ცუდად მესმის ყურში, არ გამავრიცხო მაგას. ხო, მგონი ნუკი გაჩენის პირას არის რაღაცა. ანუ ხალხნი რო იცოდეთ როგორ წერთ ამ პოდკასტს, უბრალოდ ისე შეგეცოდებოდით, თან ბურთზე ვარ. სავარჯიშო პატარა ბურთები. ბოლო გადაცემა ორსული ნუკი. თან აი ვქოშინებ, თან ბუბუს ვეხვეწები, რომ გთხოვ დამინდე დროზე ჩავწეროთ. არ გავმაზოთ. იმიტომ რომ როგორ არის, იცით, ეს პოდკასტებს რო იწყებ, ერთი თუ გამაზე, მე მაზავ და არ შეიძლება. მოკლედ, მეგობრებო, დღეს გადავწყვეტეთ, რომ ვილაპარაკოთ მანიფესტაციაზე, ასკეზაზე და ეგეთ რაღაცეებზე. ჯადოზე, ცრურწმენებზე, ყველაფერზე, საერთოდ ყველაფერზე. ისეთია, რას ეძახიან ხოლმე მაგას. არ ვიცი. ცრურწმენას, რა ვიცი, ხო, რა ცრურწმენებზე აღოდ არ ვიცი, რამდენად მანიფესტაცია შეიძლება ცრურწმენა იყოს. მე მგონი მანიფესტაცია არ გადის ცრურწმენის. აი მე მანიფესტაციის ნაკლებად მჯერა, შეიძლება იმის გამო რომ არასდროს არ ამხდენია, შეიძლება არასწორად ვაკეთებ, მაგრამ რაღაცნაირად ან შეიძლება სულ აკეთებ ხოლმე მანიფესტაციებს და სულ გისრულდება. ხო, მაგრამ რა ამისრულა, არაფერი არ ამისრულა. ანუ ვაკეთებ, იმედი მაინც ყოველთვის მრჩება ხოლმე, მაგრამ არ ამსრულებია თითქოს და არაფერი, მაგრამ ასევე მივხვდი ჩემ თავზე ცოტა ხნის წინ, რომ არ ვადებნი თვალს რა, ანუ შეიძლება რაღაცა ჩამეფიქრებინა და ანუ ეს ხო ძალიან დიდხნიანი პროცესია და შეიძლება რაღაცა 2 წელიწადში ამიხდა, მაგრამ მე აი 2 წლის წინ რო ჩავიფიქრე, რაღაც მახსოვდა. შენ იცი რომ მანიფესტაციაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რას გასცემ საპირწონე იყოს იმისი, რაც გინდა. ანუ შენ თუ გინდა რაღაცა კაბა შეგიძლია რომ საკმაოდ ისეთი მარტივი რაღაცა დათმო, მაგრამ თუ გინდა რომ არ ვიცი ვიღაცა ტიპი ცოლს და შორს და შენ მოგიყვანოს ცოლად, ანუ ძალიან ისეთი დიდი ამბავია. არა, ნახე, ეგ არის ასკეზა ჯერ ეს ერთი. და ასკეზის მჯერა მაგაზე უნდა დამეწყო ლაპარაკი. და პლუს კიდე ასკეზაში არის რომ არ შეიძლება ცუდი რაღაცის ჩაფიქრება, იმიტომ რომ ანუ არა გიხდება და ცუდად დაგიტრიალდება, ანუ ვიღაცას დაშორდე და ჩემთან იყო ეგეთ რაღაც ჩაფიქრება არ შეიძლება. მოიცა, ანუ შენ ძახი რომ მანიფესტაციას და ასკეზას შორის რა განსხვავებაა? ასკეზა არის რაღაცა დათმო და აი იმ ენერგიით, რასაც ხარჯავ ამ დათმობაში ეს ენერგია წავა იმ რაღაცის ახდენაში, ანუ მე მაგალითად აი მიყვარს ტკბილი, ხო? და დავთმე მე ტკბილი და ამიტომ იმ ენერგიას, რასაც ხარჯავ იმაში, რომ აი ვითმენ და არ ვჭამ ტკბილს, აი ეს მთლიანი ენერგია მიდის აი ამ სურვილის ახდენაში. თუ სწორად მესმის ასკეზა. მაგრამ არ შეიძლება ასკეზის ჩაფიქრება რაღაცა ცუდზე რა, ანუ აი ვიღაცას დაშორდე, ან ვიღაცის ცუდად ყოფნა არ შეიძლება. ანუ და მანიფესტაცია და მანიფესტაცია არის აი რაღაცა 700 ჯერ რო წერ ხოლმე რომ აი ვარ მილიონერი ან რაღაცა მყავს მანქანა აი აწმყოში რასაც წერ ხოლმე ეგ არის მანიფესტაცია. აი ეგ არის მანიფესტაცია არის აი რომ წარმოიდგენ რომ აი ხო აი ეხლა მე ვარ ბალიზე და ანუ აი რომ წარმოვიდგენ და ვიგრძნობ რომ აი ბალიზე ვარ და ამიტომ აი ეს რეალობაში მოვა, იმიტომ რომ იმდენად კარგად ვიგრძენი რომ მე ბალიზე ვარ რომ აი ახდა. მე ორივე სიმჯერა. რაღაცნაირად არ ვიცი რამდენად არსებობს რაღაცა მეცნიერული ბექაპი ამ ყველაფერს. მეცნიერული არსებობს. კი, სხვა შორის ნობელის პრემია იყო ცოტა ხნის წინ. არა. ნობელი ის არის, ხო, მე მგონი მათემატიკა. მათემატიკაში ნობელს არ აძლევენ. ხო, მაშინ ნობელი აიღო ცოტა ხნის წინ რაღაცა თეორიამ, ფიზიკამ. მათემატიკაში რას აძლევენ? მათემატიკაში არ ვიცი რას აძლევენ, მაგრამ ნობელს არა, იმიტომ რომ ნობელის ცოლი დადიოდა მათემატიკოსთან და ხო და იმენა მათემატიკოსებზე. ხო, პირიქით მახსოვდა. ხო. და ეს არის რა ქვია, ფიზიკის რაღაცა თეორია იყო, თუ ფიზიკოსი იყო, რომელმაც დაადგინა, რომ ეს ყველაფერი ვაფშე მთლიანად სამყაროში ყველაფერი არის დაკავშირებული ამ ენერგიებით, ანუ აი მე და შენს ახლა მე შენზე თუ გავიფიქრე, მე და შენ ახლა ვართ ენერგიებით დაკავშირებულები? კი, იმიტომ რომ აი რაღაცა ვიღაცაზე რომ ძალიან არასწორად ხსნი ახლა რა თქმა უნდა და ანუ ძალიან ნორმალურად არის იქ ახსნილი ამ ნობელის პრიზი მიღებულ თეორიაში ყველაფერი, მაგრამ მე ჩემებურად აგიხსნით როგორც გავიგე რომ ანუ მე რო ახლა შენზე გავიფიქრო არსაიდან რა, ანუ კი არ ვლაპარაკობთ, ანუ არსაიდან გავიფიქრე შენზე, ანუ შენც ჩემზე ფიქრობ და აი დავკავშირდით და კონექტი გქონდა და
მაგიტო გავიფიქრე და ანუ მაგ რაღაცით არის ესე ახსნილი, რომ ეს ენერგიები არის ყველაფერი ენერგიებით არის დაკავშირებული და ამიტომ აი ასკეზაც იხსნება, რომ ამ ენერგიას ხარჯავ და იქით უშვებ და ანუ ყველაფერი ეს იხსნება რეალურად. მოიცა მე გუშინე ხარ უყურებდი ლეონარდო დიკაპრიოს და გავიფიქრე მასზე, იმანაც გაიფიქრა ჩემზე. ნუ ალბათ რაღაც ასპექტები არის იქ, რაც წასაკითხია ეგ თეორია და ეგ ყველაფერი ახსნილი იქნება. მაგრამ ნუ ხო, ანუ ესეთი რაღაც არსებობს და ამიტომ უფრო დავიჯერე მე, იმიტომ რომ მეცნიერული კუთხით მისვლა უფრო მე. მაგრამ ისე მართლა ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ ვიღაცაზე ხშირად ხდება ხოლმე, რომ ვიღაცაზე გაიფიქრებ და უცბად შეგხვდება ქუჩაში. ან გავიხსენოთ გაჭერ-მაჭერ თეორია. ხო, გაჭერს-მაჭერს თეორია, ზუსტად შენი საყვარელი თეორია ეგ არის. ხო, მანიფესტაცია, ასკეზა ეს ნამდვილად არსებობს. რაღაცა სამყაროში რო უშვებ, ის მერე გიბრუნდება. ანუ როცა ხშირად ყოფილა რომ რაღაცაზე ძალიან რო ნერვიულობს, სულ რო რაღაცა სტრესში ხარ და სულ დაძაბული ხარ, მერე ამერიკელები ძახიან ხოლმე რომ when it rains it pours რა, ანუ აი ერთი თუ დაგეწყო ცუდი პალასა, მერე რო არ მთავრდება რა და ესეც ერთგვარი რაღაცა მანიფესტაციის ის არის რა, რომ იწყებ რომ აუ რა ცუდი არის და მერე აი ცუდია და რო თქვა რომ აი მე რა კარგია, შეიძლება კარგი წამოვიდეს. მეც ის სიმჯერა ახ გამახსენდა when it rains it pours. არ გაქვს ხოლმე ეგეთი რაღაცა, როცა ყველაფერი ძალიან კარგად მიდის, მეწყება შიში, რომ ანუ ეხა ყველაფერი ისე კარგად მიდის, რომ რაღაცა ცუდი უნდა მოხდეს. ცოტა ხნის წინ ვნახე TikTok-ზე, რომ ეგ ფობიაა და არის დამახასიათებელი პოსტსაბჭოთა სივრცის ადამიანების, ანუ აი გერმანელს და ფრანგს ეგ ფობია არ აწუხებს, მაგრამ ჩვენ აი რაღაცა საბჭოთა კავშირში გვიქნა, რომ კი, ან ბევრს რო ვიცინი რაღაცა მეწყინება. ხო, რაღაცა გეწყინება, იმდენი ვიცინე, რაღაცა მეწყინება, ეგ მაგას ვიყენებ კიდეც მაგ ფრაზას, ანუ რატო ვიყენებ რაღაცა უნდა გეწყინოს, იმიტომ რომ ბევრი იცინე, რატო შენი დედავატირე იცინე და შეგერგოს. ანუ რა კარგია რომ ბევრი იცინე, მაგრამ არა ხო ეს რაღაცა დღეს არა ვიწევ ამ ენერგიას ჩემკენ რა, ანუ არ მჯერა რომ ეს მართლა ხდება, მაგრამ მართლა ყოველ ჯერზე რომ გამიფიქრა რა, ეხლა ისე კარგად რომ რაღაცა ცუდი მოხდება, მართლა ხდებოდა ეს ცუდი, მაგრამ მე მგონია რომ ეს ჩემი ბრალია, იმიტომ რომ ჩემით მოვიწვია ეს ენერგია და არა მართლა იმიტომ რომ ყველაფერი კარგად იყო. ხო და ინეტა ენერგია მოიწვიე შენით თუ არსებობს რაღაცა ბალანსი სამყაროში, ანუ რაღაცა ძალიან ბევრი კარგი რო ხდება, რაღაცა ცუდიც უნდა გაერიოს, რომ დაბალანსდეს ეს ყველაფერი ერთად. ალბათ ეგეც არის, რომ რაღაცა ბალანსი უნდა იყოს. მაგრამ ასევე მგონია, რომ აი ხო არის მაგალითად, რომ აი არ ვიცი. კაი და მთვარეები და რაღაცები რა შუაში, აი რატო არის რომ მთვარე რო რაღაცა სრულ მთვარეზე არა მეცად. ეგ ჯერჯერობით არ ვიცი, მაგრამ ამას დამამთავრებინა, აი ის როგორ რაღაცა არის, ას ენერგიის მოწვევაზე უნდა მეთქვა, რომ ანუ აი მაგალითად ბრეკეტები გაიკეთე, ხო? ხო. დავუშვათ. მე რეიწყებ დანახვას ხალხის ბრეკეტებით რა, ანუ აი აქამდე რომ არასდროს არ შეგემჩნევია რომ რაღაცა ძალიან ბევრს უკეთია ბრეკეტი, შენ რო გაიკეთებ, მე ყველაზე ხედავ რა ამ ბრეკეტებს და ანუ გგონია რომ ვაიმე ეხლა გაიკეთე ყველა ბრეკეტები და ანუ ამ დროს ყველას ეკეთა ისედაც ბრეკეტები, უბრალოდ შენ რო გაიკეთე და იწყე შემჩნევა. და ამიტომ მგონია რომ ეგეც ეგრეა რა, ანუ ცუდზე რო ხარ დაყენებული, ცუდს სამჩნევ და კარგზე რო ხარ დაყენებული, კარგს სამჩნევ. ეგ ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ყოფილა რომ რაღაცას გავაკეთებ და მე ნაკვირდები რომ აუ მე რო გავაკეთე, ყველამ გააკეთა და სინამდვილეში არა, უბრალოდ შენ კი არ მოიგონე რაღაცა განსაკუთრებული, ყველა ისედაც აკეთებდა და აი ხ ჩავგორდები აქ. მე ვაძლევ მანიფესტაციას ახლა სამყაროს რომ ვიმშობიო რომ მალე იმიტომ რომ ახლა შემიძლია ეს ხო არის მანიფესტაცია. აჰა, რაიც იქნებ დღეს. ანუ დაგიტოვონ. ხო, ვიმშობიარე დღეს. ესეთი არა, არ მინდა დღეს ერთი კლასელი მყავდა, დღეს დაბადებული, ძალიან სეზღარი გოგო იყო და არ მინდა. რა რიცხვია დღეს? რა რიცხვია დღეს? დღეს 10-ია. 10. თუ არ იყო ის დეკემბერში, არა დეკემბერში იყო. მოკლედ, არ ვიცი. საინტერესო თემაა და საინტერესოა ცრუ რწმენებზე რა. კაი, მანიფესტაცია გასაგებია, ასკეზებიც გასაგებია და ძალიან საინტერესოა და შეგვიძლია გავშალოთ ეს თემა, მაგრამ აი რაც შეეხება ჩუსტი გადამიტრიალდა და ავად გავხდების, აი მაგაში რა ლოგიკაა. ეს ყველაფერი ისტორიიდან არის. ეგ ხო იცი, ანუ მარილზე რო არის, ხა მარილი დაიპნა და ჩხუბი იქნება, იმიტომ რომ ადრე მარილი იყო ძვირი და ანუ მართლა ჩხუბი ხდებოდა. ხო, მაგრამ აი სარკე გატყდა ვიღაცა მოკვდება ალბათ დაემთხვა რა ეგრე. ხო და ანუ ერთხელ რო დაემთხვა, ის მერე სულ ემთხვევა? შეიძლება აი რაღაცა დაწესებულებაში
მოდი დავგუგლოთ. მიდი და Google-ე, იმიტომ რომ არ ვიცი. არის რომ რაღაცა სრულწმენები არსებობს. აი მაგალითად ну кай чувствი გადაგიტრიალდა მარილი დაგეყარა უკუღმა ჩაიცი უნდა დაარტყა შენი გვარის არა ვარ კიდე რეებია რაღაცა ძალიან ბევრი მილიონი რაღაცა არის ეს სხვისი ესე იგი ancient Rome-ში შეეროდათ რომ სარკე არის ადამიანის სული და ამიტომ როდესაც იმტრევა ვიღაცა კვდება არ ვიცი, ჩუსტი რო ტრიალდება, მაშინ რატო ხდებიავად? აი, მაცალე. უი, Middle East-დან არის ეგ ტრადიცია. საიდან? Middle East. ხა. შუა აზიიდან და? იმიტომ რომ ძალიან ჭუჭყიანი იყო ძირი. ფეხსაცმლის და თუ ბრუნდებოდა ეს ჭუჭყი სახლში შემოდიოდა რაღაცნაირად და ანუ ვიღაცა ავად ხდებოდა. ანუ რაღაცა აი ამ სრულწმენებს თავისი რაღაცა აქვს ბექგრაუნდი. თავისი ახსნა? ხო, მე მინდა ვილაპარაკო ზოდიაქოებზე და რაღაცეებზე, იმიტომ რომ აი მაგისი მინდა რომ დავიჯერო და ვერაფრით ვერ ვიჯერებ, იმიტომ რომ მესმის რომ იქ საათებითაც არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ზუსტად იგივე საათზე დაიბადა ვიღაცა სხვა იგივე თბილისში. და ანუ მე და ეგ ადამიანი ერთნაირი ვართ, ერთნაირი ბედით. მოიცა ამის არ გჯერა თუ გჯერა? არ მჯერა, იმიტომ რომ ანუ ვერ ვიჯერებ, რანაირად შეიძლება რომ მე და ნუ აი დავუშვათ კიდე რა ვიცი ერთი მინიმუმ 2, იმიტომ რომ მანდ არის დროზე და ადგილმდებარეობაზე დარწმუნებული ვარ რომ მიუხედავად იმისა რომ თბილისი პაწაწუნა თბილისში იმავე დროს რაც მე 1-2 ადამიანი მაინც დაიბადა ძალიან საინტერესო კიდე იცი რა მაგ შემთხვევაში ბუბუ რომ ძალიან ხშირად იძახიან რომ შენ ხარ საკეისრო ბავშვი ანუ შენ ხარ დაგეგმილი ბავშვი მანდ კიდე არის ძალიან დიდი დავა რომ ანუ შენ რო დაგეგმილი ბავშვი ხარ ესეც დაგეგმილი იყო სამყაროში რომ შენ დაგეგმილი ყოფილიყავი ესე თუ შენ სინამდვილეში უნდა ყოფილიყავი სხვა წამს დაბადებული სხვა წუთს დაბადებული და იმითი დადიხარ რა ზოდიაქოთი დადიხარ ეგეც ანუ არა მგონია რომ მართლა რომ ახლა ჩემმა ექიმმა რახან გადაწყვიტა რომ რაღაცა სამში უნდა დაბადებულიყავი ჩემი ბედი ამით შეიცვალა არ მჯერა მაგის. ხო, მაგრამ ზოდიაქოს ნიშნებზე ძალიან ბევრი ხურდება, ძალიან მაგრად და არის მთელი რაღაცა რუკებს აწყობენ და სხვა შეიძლება არსებობს შენ იცი რომ არსებობს ზოდიაქოს ქვეყნები. ანუ აი რაღაცა ქვეყანაში შეიძლება ვერ გახდე წარმატებული, იმიტომ რომ შენ ზოდიაქოს არ ემთხვევა და უბრალოდ ეს არ არის შენი ადგილი საცხოვრებელი და აი ვიღაცა მიდის სადღაც ემიგრაციაში იტალიაში და იძახის რომ ღმერთო რა უბედური ვარ ამ იტალიაში და რო წავიდეს საბერძნეთში ვაიმე რა კარგი ყოფილა. მე მეგონა რომ რაღაცა ქვეყნებში არის რომ რაღაცა ზოდიაქოთი ვერ არასწორად მივიღე. ხო, ეგეც ვიცი, ეგ ყველაფერი არის, აი მაშინ რა ქვია, რუკაში, რომ შეადგინო ეს რუკა, იქ წერია შენ, ანუ სად იქნები წარმატებული, რომელ წელს იპოვი სიყვარულს, რომელ წელს დაოჯახდები, რომელ წელს გექნება რაღაცა პიკი შენი კარიერული ან რაღაც, ანუ ყველაფერი წერია ამ რუკაში. აი მენა დეტალურად, თუ იცი კითხვა. მაგრამ რაღაცა და არ მჯერა, აი ბევრჯერ მიცდია რომ შემექმნა ეს რუკა. მაგრამ იცი რას დავაკვირდი? ვიცი, შენ მისულ ხარ ნაღდ ასტროლოგთან და ხო და არა, ნახე ეგ სხვა ჩემი შევქმნი და ინტერნეტში უფასო საიტზე ავკრიფე და შევიყვანე და ამომიგდო რაღაცა რომ ისმა მთვარე მყავს ვაკეში არ გამოვა ეგრე რა. უნდა გაგიკეთოს მართლა ვიღაცა პროფესიონალმა, რომელსაც ესმის ეს ყველაფერი და სულ სხვანაირი რუკა კეთდება. მე საგარელი მეუბრებოდა სულ რომ გაგიკეთებო და ვერ მოვაბი თავი ვერასდროს და ზუსტად ვიცი რომ რაღაცა ძალიან საინტერესო პროცესი არის როცა ანალიტიკა ხდება შენი აი მაგრამ ნახე სად ვბრუნდებით ისევ რა აი ამ სრულწმენებზე ასკეზებზე მანიფესტაციებზე ზოდიაქოებზე ვბრუნდებით სად რისი გჯერა რომ ანუ რაღაცა universe არსებობს აი სამყაროები და ენერგიები თუ გჯერა რომ უბრალოდ ძალიან აი ესეთები ვართ რა აი ხორციელი ტიპები ვართ რომ დავდივართ და თავში მოგხვდა დავეცით მოვკვდით თუ რაღაცა ენერგიების გაცვლა გამოსვლა და თუ ეს ენერგიების გაცვლა გამოსვლა ხდება მაშინ ადამიანი რო კვდება ანუ მილიარდობით ადამიანები რომლებიც უკვე გარდაიცვალნენ ხო ეგვიპტეს დროიდან და დღემდე ანუ ეს ყველა სულები და ენერგიები ტრიალებს სადღაც
აი ენერგიის მჯერა, იმიტომ რომ მაინც უფრო მეცნიერული ამბავია და ანუ მაგიტომაც მჯერა манифестაციის და ასკეზების, რომ ანუ მე ამის მჯერა, რომ აი ეს ენერგია ჩვენი არის დაკავშირებული ერთმანეთთან, იმიტომ რომ ეს ხო არის ეს ყველაფერი სიტყვა დამოვიწყდა მიკრო რა ქვია მაგას? რა მიკროორგანიზმი არ ვიცი, არა მიკროორგანიზმი. ატომები არ ვიცი. მიკროს არ არის მაგას. ატომები რაღაც, ანუ ყველაფერი ხო არის ეს ჩვენი ენერგია და ამიტომ ანუ შესაბამისად უეჭველი დაკავშირებულია. მაგის მჯერა. ზოდიაქოსი ნაკლებად, თუმცა ძალიან საინტერესოა ეს რუკები. კიდე ზოდიაქოსიც რა არის საინტერესო, ეს არ ვიცი უკვე ფსიქოლოგიურია და დავიჯერე თუ მართლა ესეა და თან ანუ აი მიხვდები ახლა რასაც გეუბნები. მოკლედ არის ზოდიაქო, რომ აი არის მე მგონი მზის საინი რაც გაქვს, ანუ მე და შენ მაგალითად მზით ვართ ტყუპები. და არის მთვარე და მთვარე არის შენი გარეგნობა. ანუ მე კი ვარ ტყუპები, მაგრამ შენ მხედავ მე სხვანაირად რა, ანუ გარეგნობა მაქვს სხვა ზოდიაქოსი. და მე მაქვს მაგალითად ისი რა ქვია, სკორპიო როგორ არის ქართულად? რაი? მორიელი? მორიელის მთვარე. ხო, მორიელი. ხო, ანუ გამოვიყურები როგორც მორიელი. აი ახლა მგონია რომ მე კი როგორ ემთხვევა, იმიტომ რომ აი რაღაცა მორიელს ვგავარ, მაგრამ თან რო დავუფიქრდები, ანუ აი რის მიხედვით გადავწყვეტე როგორ გამოიყურება მორიელი? შენ მორიელს მართლა მორიელი ხარ შენ მთვარეში? ხო. კი, მორიელს აი რის მიხედვით ხო და ანუ რატო გადავწყვეტეთ რომ ვიცით როგორ გამოიყურება მორიელი? იმიტომ რომ ვიცით რომ მორიელი არის ძალიან ხისტი და რაღაცა ესეთი და poker face-ი აქვს და resting bitch face-ი აქვს და შენ ეს ყველაფერი გაქვს ნაკრებში ძალიან კარგად მოთავსებული. ამიტომ ხო, ანუ ეს ძალიან რეალურია. ხა უცბად რო თქვა რომ მე ვარ მორიელი, ვერ გაიგებ მაგ ამბავს, მაგრამ მე მყავს მე მგონი ლილიტი თუ ვიღაცა მყავს მორიელში, რაც აი მომაკვდინებელი ამბავია. ლილიტი რომ ლილიტი არის აი ბოროტების, ანუ აი რო გამაბრაზო. შენი ისენი რა ქვია, მინუსები? ანუ მინუსები კი არა, მე მგონი რაღაც, მოკლედ, არ ვიცი, ზოდიაქოში ვერ ჩავე. ანუ შენი dark side, ლილიტი არის, მე მგონი შენი dark side-ი. ანუ შენი dark side-ი, ხო, და მე მგონი მე მყავს მორიელი, რაც აი არის გიჭირს და ხო. მკვლელი სტოლფასი რა, არა და დიაში შემომხედავ ბულკი ვარ. არა, ლილიტი როგორც ვიცი არის, აი რაღაცა ვიღაცა ალკოჰოლიკია და ლილიტი ყავს რაღაცაში და მან ანუ ეს რაღაცა მოდი ცირა ბუბუ, მოდი ზოდიაქოზე არ დავიზაროთ და ჩავრთოთ ვინმე ასტროლოგი ერთხელ რაღაცნაირად ჩავრთოთ ვიღაცა და ასტროლოგიაზე ცალკე გავხურდეთ რა და დღეს აი მოდი манифестация და აი არ მიჯერა, ვერ ვიჯერებ. ხო და ჩავრთოთ ვიღაცა რა, ხა ცაგარელი ნუ იქნება, ვიღაცა ცოტა უფრო თანამედროვე ვიპოვოთ. სხვაჩერს თუ იცით ვინმე კომენტარებში დაგვიწერეთ ვინმე კარგი ასტროლოგი რომლის აზრიც გაინტერესებთ და ჩავრთავდით დიდი სიამოვნებით რატომაც არა მესამე ამბად და გავიაროთ რა ვიცი საინტერესო თემაა და თან ახლა ახალი წელი მოდის და შეიძლება რომ საინტერესო რჩევებიც მოვისმინოთ ასტროლოგისგან why not ой, მაგის გჯერა ხოლმე სრულწმენებზე გამახსენდა ახლა ახალ წელზე რამდენი სრულწმენა არსებობს, ანუ იმას ფურცელს ხო ვჭამ 12-ზე. წითელი ტრუსი კი ხომ აცვია ფულისთვის. გოზინაყი ტკბილი უნდა შეჭამა აუცილებლად პირველივე წამს. შენ იცი რომ იტალიელები ცარიელ ჩემოდანს არ ახრახებენ სახლის გარშემო. კი, წრეს არ ტყავენ სახლს, ხო, ეგეც ვიცი. ეგ არ გამიკეთებია და იმასაც არ ვაკეთებ. ხა ახალი შემოვიდა, აი მის რა ქვია, ყურძნის ჭამა მაგიდის ქვეშ, აი რაღაცა მაგით ვერ დავკავდით, ან აი რომ ვუყურებ ხალხს და არ უხდება არავის. და მე ყოველთვის მჯეროდა რატომღაც ნაძვის ხეზე კონკრეტული ფერების დაკიდება, რომ აი რაღაცა წელი არის და ამ წელს აი ეს ფერები უნდა ჩამოკიდო ნაძვის ხეზე. და რაღაცა უნდა ჩაიცვა რაღაცა ფერის ახალ წელს. მაგის მჯეროდა ხოლმე ყოველთვის. ხო, ნუ მოდი მაგაზეც ეხა ნუ იმას ვიზამთ, ნუ გავიფანტებით ამ თემაზე, თორე მე საინტერესო აღარ გამოვა შემდეგი თემა, სადაც შეგვიძლია რომ ნაძვის ხის ფერებიც ავარჩიოთ. აბა მარტო манифестациაზე რა ვილაპარაკოთ? არა, მარტო манифестациაზე რატო? რამდენი რაღაც არსებობს. რაც კიდე ესეთი ენერგიები ხმა და მაინც ნაძვის ხის ფერი რო არ იყოს. რაც სხვათა შორის არ ვიცი წელს რა არის. წელს პანტონმა გამოაცხადა რომ თეთრი ფერი არის პანტონის ფერი. ძალიან მომეწონა ეგ ფერი. აი ცოტა ჭუჭყიანი ფერია და ძალიან მომეწონა. ხო, ძალიან ლამაზ ფერი, თუმცა იცი რა ხლამბავი ატყდა მაგაზე, აი ჩაპიზდეს. ყველა უკმაყოფილოა, ხო? ხო, რომ რასისტული ფერი არისო, თეთრი ფერის არჩევა არისო. უი რა ჩემ გარშემო რასიზმი არ უხსენებიათ, უბრალოდ ბანძი ფერი არისო. ხო და
რა ვიცი, პანტონი არ ამგონია რომ რაღაც ენერგიებთან კავშირში იყოს, უბრალოდ კომპანია, რომელიც ირჩევს რაღაცა წლის ფერს, მაგრამ წელს არის ცეცხლოვანი ცხენი. შენი წელია ხა? ჩემი წელია. ოღონდ მე არ მახსოვს ცეცხლოვანი ცხენი ვარ თუ არა ცეცხლოვანი, მაგრამ მე მგონი ცეცხლოვანი. მე მგონი ერთი და იგივეა ყოველთვიურმე წელს. არა, სხვადასხვა ცხენები არის. ერთი არის ცეცხლოვანი, მეორე არის არაცეცხლოვანი, მესამე არის რაღაცა და მაგრამ ნუ ცხენის წელია, ხო, ჩემი წელია. გასაგებია. მე ვარ. ერთი ვიცი რომ შავის ჩაცმა არ შეიძლება, რაც ძალიან მეწყინა. როგორ? მახსოვდა. შავის ჩაცმა არ შეიძლება. ვინ თქვა? აი სადღაც ამომიგდო ეს ხო იცი TikTok-ები რო არის რომ მოდის თეცხლოვანი იმის რა ქვია წელი და არ ჩაიცვათ ეს და ეს ფერი და დამამახსოვრდა შავი, იმიტომ შავი მეწყინა რო არ შეიძლება და. ცხენს რა უყვარს, რა ფერები უყვარს ცხენს? რაღაცა ფერები უეჭველი არსებობს, რაც ცხენს სიამოვნებს. და მაგ ფერებზე უნდა ავაწყოთ ლუქები. არ ვიცი. სიმართლე გითხრა, მე ყოველთვის მივყვები ხოლმე ამ რაღაცა შენც იცი და შენც მიყვები პრინციპში. აი რა ჩავიცვა, რა დავკიდო ნაძვის ხეზე, აი ყოველთვის რაღაცა ძალიან რელიგიურად მივყვები ამ ამბავს და არ ვაცდენ და არ ვასაჭკავებ, მაგრამ რო გითხრა რომ ყოველ წელს პირდაპირ აი ფანტასტიკურად ყველაფერი სრულდება თქო, არ არის ეგრე. მე მგონი გარტყმაზეა. მე ეხა ჩემ თავს მოვუგონე კიდე ერთ რაღაცა რომ მე ცუდად მაქვს დაცდელი თბილისში შეხვედრა. ახალი წლის, იმიტომ რომ რომელიღაცა წელს შევხვდი ფოტოშოპში შენთან ერთად კახეთში და აი ფანტასტიკური წელი მქონდა და აი თბილისში რო შევხვდი საშინელი და ეხა ეგ მაქვს მე თავში და ასევე მგონი რომ აი ესეც ფსიქოლოგიურია რა ეხა მე მაქვს თავში რომ აი ახალ წელს რო შევხვდე თბილისში ცუდი წელი მექნება და ანუ მართლა რო შევხვდე თბილისში მართლა ცუდი წელი მექნება და ცოტათი ისე ემთხოვე რომ მართლა თბილისში მომიწევს შევხვდე და მინდა რომ ამოვიგდო ეს რაღაცა თავიდან. უნდა ამოიგდო ეგ, იმიტომ რომ მე მგონია რომ იმაზე უფრო მნიშვნელოვანი რომ შენ თბილისში შეხვდები თუ კახეთში შეხვდები ახალ წელს არის ტვინში რას ჩაიდებ. ანუ ტვინში თუ ჩაიდე რომ აი ეს რაღაცა დავალებასავით რომ სადღაც თუ შევხვდი იქნება ცუდი და სადღაც თუ შევხვდი იქნება კარგი. აი ეგ უფრო მეტად მოქმედებს ვიდრე რეალურად სათხვდები. ანუ აი ნახე ცრურწმენებზე დავბრუნდით და მანიფესტაციაზე რა ჩვენ თვითონ აი მე მქონდა ეგ რაჩემებული ჯინსებზე, იცი? აი ერთი ჯინსი მქონდა, ხო? ძალიან სასწილოა, მაგრამ სადღაც ვიყავი 16 წლის და ვიყედი ჯინსები, ძალიან ლამაზი ჯინსები. ხო. რომელიც რაღაც მომენტში ჩემს ცხოვრებაში გადაწყვეტე რომ ამ ჯინსებს მოაქვს უბედურება. ეგეთი ტანსაცმელი რამოდენი მაქვს იცი უბედური და ლაკი. ლაკიც მქონდა, ყავისფერი შარვალი მქონდა, ლაკი რომელიც უბრალოდ გამეხა ტრაკზე, აი ბოლოს გამეხა ტრაკზე იმდენად ისედაც უხარისხო იყო და აი სადაც ნაკერი აქვს, ხო, ეს ტრაკზე ნაკერი რო არის, აი იქ უკვე გამჭირვალე იყო, უკვე იქიდან შეგეძლო რომ გამოგეხედა, ისეთ მდგომარეობაში იყო და მაინც და მე მე მგონი დედაჩემმა სადღაც გადააკა, აი ჩუმად გადააგდო, რომ უბრალოდ არ მცოდნოდა და მეც გადავაგორე ეს ამბავი და ის უბედური ჯინსი ეხლაც მიდგას თვალწინ, რომელიც აი ლამის ეკლესიებში დავატარე, რომ მომეკურთხებინა, იმიტომ რომ ძალიან ვიხდებოდა, მაგრამ იყო ძალიან უბედური ჯინსი. აი, ჩემთვის, ხო, მე გეუბნები ხა 16 წლის ასაკში, ანუ აი მაშინ რაღაცა სკოლაში პრობლემები, იქ შეყვარებულთანაც ისე რა, რაღაცა, აი ყველაფერი ცუდად მიდიოდა ამ ჯინსზე და მოკლედ მახსოვს, რომ ეს ჯინსი მოვისროლე და გადავწყვიტე, რომ ცხოვრება იწყება ახლიდან და მართლაც აი ისეთი დრიგინდრიგინი დაიწყო ჩემი ცხოვრება და ისეთ კარგ პალასაზე დავდექი რომ მეტი რო არ შეიძლება და აი საინტერესო ნეტა ეს ჯინსი იყო ცუდად შეკერილი თუ მე გადავიწყვიტე ტვინში რომ ეს არა შენ გადაიწყვიტე უეჭველი მე მქონდა ეს რო ქვია ლაკი ტრუსიკი რომელიც ნუკიმ გადააგდო რის მერეც ცხოვრება აი პროსტა რატო გადავაგდე მე შენი საშინლად წავიდა ჰა რატო გადავაგდე მე შენი ტრუსიკი იმიტომ რომ შენ გეკონა რომ იმიდან მოიტანა რა ქვია laundry-დან მან წაიღე ანუ თბილისიდან წაიღე მან ვერიცანი იცით რომ ამერიკაში რომ ჩამოდიوار ხოლმე პერიოდულად პირველი რამ ბევრი წელი ბუბუს ტრუსიკები ანუ ეხლა საქართველოში ხო ვრეცხავთ რაღაცეებს სახლში და მე
ხშირად შეიძლება გამოგყვეს, ხო, ეხლა შავი ტრუსიკია და რაღაცა ჩავდო ჩემს დედაჩემმა ჩავდო ჩემ ტრუსიკებში და ბუბუს, აი რაღაცა აირიოს რა ბალაგანი და მე რო ვალაგებ ხო ესე ხო ყრი ყველაფერს ერთიანად და მივდივარ ამერიკაში, ამას ამოუყრი გავანაწილებ, მე როგორც იცით ამერიკაში ვერ ვერეცხავთ ვერაფერს, სახლში მივდივარ სადღაც და სახლში რომ მოდიხარ უცბად პოულობ უცხო ადამიანის ტრუსიკს და ვისი ტრუსიკია, ეხლა ვისი შეიძლება იყოს და აგდებ რა, ვიღაცის გამოყვა ფუფ აი რა საშინელება და მე იგებ რომ ბუბუსი იყო თბილისიდან წამოყოლილი. თან ლაკი, აი ამდენი ტრუსიკიდან წაიღო ის, რომელიც იყო ჩემთვის ყველაზე რაღაც წარმატების მომტანი და ცხოვრება აღარ იყო იმის მერე ისეთი როგორც აქამდე იყო. კაი, ვაფქნა ვიპოვო, სად გადავა წავიდეთ ვიპოვო, რომელი რა ფირმა, ვინ იყო, ვის იყო. მე სხვა შეიძლება ერთხელ ნიკოლის ტრუსიკი გავუყვა მე მგონი. შენი მეგობრის. რაღაცა, ვანძესი ტრუსიკი იყო, მაგრამ აი ჩემს თავში მქონდა მე გადაწყვეტილი, რომ მაგ ტრუსიკს რო ვიცმევ და ფანტასტიკური დღე მქონდა და ყველაფერი ისე ხდებოდა, როგორც მე მინდოდა. მაგრამ ხო, ეგეთი ბევრი რამე მაქვს, რა, აი სუნამო, აი ეს სუნამო თუ დავისხი, ეცუდი დღე იქნება და ეს სუნამო თუ დავისხი, კარგი დღე იქნება და აი ყველაფერზე მაქვს ესე თუ ჩავიც, OCD-ა მე მგონი ეგ არა? ხო, რაღაცა, ეხლა ეგ უნდა მეთქვა, რომ რაღაცა აშლილობა აშკარად, იმიტომ რომ არ არის ეგ ნორმალური. აშკარად. შანსი არ არის, რომ ეგ იყოს ნორმალური, რომ ჩვენ ესე რაღაცებზე ვიციკლებოთ, ტრუსიკზე ვიციკლებოდეთ და სუნამოზე და აბა იმაზე არ ქონია არასდროს აი ამ გზით თუ წავალ. რაღაცა კარგი მოხდება, იმ გზით თუ წავალ არ ვარ და აი რაღაცა ჭავჭავაძეზე რო არ გადიხარ, იმიტომ რომ ცუდად გაქვს დაცდილი და მარტო აბაშიძით რომ მოძრავ. აი არ ვიცი რაღაცა შტერობა. აშკარად, რაღაცა აშლილობები post-Soviet ქვეყნებში გვაქვს როგორც თრუწმენა უბრალოდ რა, აი რაღაცა OCD გვაქვს როგორც აი თრუწმენა, რაღაცა დეპრესია როგორც დაიღალა თუ აი რაღაცა ეგეთები გვაქვს რომ არ ვაღიარებთ აშლილობებს და რაღაცა სხვას ვარქმევთ. აშკარად რაღაცა აშლილობა გვაქვს, აი აშკარად, ცალსახად. და მე მგონი არანაირ ლოგიკაში აი ეს არ მიდის იმასთან რითიც დავიწყეთ რა манифестация და ენერგიები რაც ვთქვით რომ მართლა დადასტურებულია რომ არსებობს ეს გაცვლა გამოცვლა არსებობს ეს რაღაცა რასაც გაუშვებს სამყაროში ის გიბრუნდება ეს მგონია რომ აცდენილია lucky jeans-თან. არა, ეს იმენა აშლილობას ვეძახით რაღაცა სხვას. მაგრამ მე მაგას მომბობ რომ ეს მგონია რომ არა, სუდად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ რაღაცა ხალხს მე მგონი აი პრობლემების ზებრა უნდა ზედმეტის რა, აი არ არის საჭირო რომ ახლა ესეთ მინიმალური აშლილობები ესეთი ჩაციკლული იყოს და აი всё მე აი OCD მაქვს და ცუდად ვარ. მირჩევნია რომ მქონდეს რომ აი lucky ტრუსიკი და всё ვაგრძელებ ჩემ დღეს, ვიდრე აი ჩავეციკლო ამას, რომ როგორც აი რაღაცა აშლილობა მაქვს და უნდა ვიღაცა შევეცოდო, რომ აი რაღაცა მგონია რომ ესე ჯობია რა, რაღაცა სერიოზული აშლილობა თუ არ არის, მგონია რომ ესე აჯობებს, რომ გქონდეს როგორც წრუწმენა მაგალითად. არა, რაღაცა პატარა ჩვენი ზაიობები ყველას გვაქვს და ეგ შეიძლება, თუმცა მე მგონია რომ მაგაზე ჩაციკლოაც ცოტა საშიში ამბავია, აი ძალიან რო ჩაიციკლო და სულ რომ ამას მართლა რო აყვედა დაიჯერო, შეიძლება გაგიჟდე. ჯობია რომ კი ბატონო რაღაცა ტვინში დაილაგო რომ манифестация კარგია, იმიტომ რომ ეს არც გვავნებს და არც გვაგიჟებს და მართლაც ვიფიქროთ სუ კარგზე, არასდროს არ ვიფიქროთ ცუდზე, არ განვეწყოთ ცუდისთვის, იმიტომ რომ შეიძლება ცუდი მოვიდეს. სხვა შეიძლება აი ხშირად იძახიან რომ რაღაცის ძალიან რისიც გეშინია და სუ ჩაციკლული ხარ, აი ქმარი მიღალატებს, ბოლოს გიღალატებს, იმიტომ რომ მაგაზე ხარ ჩაციკლული. ხო და არ ჩავიციკლოთ ამაზე და ვეცადოთ რომ ჩავიციკლოთ მხოლოდ კარგზე. მაგრამ დაიმე ეხა გამახსენდა რა მაღიზიანებს ხოლმე ეგეთ რაღაცებში. მოკეთ მე მყავს სადაქალო რომელიც აი ექსტრა მაგრად იჯერებს რა манифестациების რა ჩემ სადაქალოს აი რელიგიად აქვს ეს манифестациები აი ყველაფრის ჯერად და მე ვარ ადამიანი რომელიც აი კატეგორია არის არსებობს ესეთი ადამიანების რომლებსაც მე მირჩევნია რომ ველოდოთ ცუდს რომ მე კარგი გამიხარდეს. ხო. ამიტომ მაგალითად აი მე პესიმისტი ვარ ხო და ამიტომ მაქვს ხოლმე რომ აი ვიღაცას ვწერ და აღარ მპასუხობს და მე ვამბობ რომ всё აღარ მომწერს. და აი ჩემი დაქალები იწყებენ რომ რატომ მოგაქვს ცუდი ენერგია და მე ისიტოქში აღარ მომწერს და ისინი ამბობენ რომ აი შენ მოიტანე ენერგია და არა და ამ დროს მე ვიცოდი უბრალოდ რომ არ მომწერს. და აი ეგ არის რა ეხლა მე ენერგია მოვიტანე თუ მართლა ვიცოდი რომ აღარ მომწერს.
ხო, მაგრამ კიდე იცი როგორ რაღაც არსებობს, მაგაზე არ გიფიქრია, მე მქონია, რომ სპეციალურად რო იძახი, რომ არ მომწერს, რომ თვალი არ სცე და მე რომ მოგწერს. კი, მაგიტომაც ვაკეთებ მაგას. ხო, ანუ ნახე შენ ესე იგი, ნახე შენი ჩათლახური ჩანაფიქრი გქონია ჩუმი გულში და იმათმა არ იციან ისინი სხვა რაღაცას ისინი თავზე მოხვევენ. ნახე, ესე win-win situation არის რა, იმიტომ რომ თან აი თვალს არ ვცემდა თუ რამე მომწერს და თუ არა და ვიცოდი რომ არ მომწერდა, მაგრამ არავინ არ მithulis ამას რომ ვიცოდი. ყველა მithulis რომ ცუდი ენერგიები მოვიწვია. ნუ შენ უკიდურესად ყოველთვის ნეგატივზე მიდიხარ ხოლმე ფიქრებში, ეს ვიცით დაბადებიდან. ყოველთვის გირჩევნია რომ იფიქრო ცუდზე და მე გაგიხარდეს კარგი. მე პირიქით, მე მინდა ხოლმე რომ ძალიან კარგზე ვიფიქრო, თუმცა მაქვს ის მომენტი, რაც ვახსენეთ მანამდე, რომ ვაიმე რაღაცა არ მეწყინოს, მე ძალიან რო გამიხარდება. ამიტომ ალბათ ძალიან ინდივიდუალურია, თუმცა ცოტა ხნის წინ უყურე პოდკასტი არ იყო TED Talk-ი იყო, ერთი ძალიან ცნობილი ფსიქოლოგის, რომელმაც აქ 30 წუთის განმავლობაში ლაპარაკა იმაზე, რომ აუცილებლად აი ეს მანიფესტაციაც, ეს ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, უნდა იყოს დაფუძნებული იმაზე, რომ არ გვეშინოდეს სისუსტე, ჩვენი სისუსტეების. ანუ აი მე უნდა გამომივიდეს ეს, მაგრამ embrace ვაკეთებ ჩემი სისუსტეების და ჩემი ნაკლების და ზოგადად აი ურთიერთობაშიც რა, მამაკაცთან ურთიერთობაში, ქალთან ურთიერთობაში, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ურთიერთობებში, სასიყვარულო ურთიერთობებში განსაკუთრებით, აი ესეთი ცრურწმენები ხშირად გავლენას ახდენს ხოლმე და ცუდ გავლენას, იმიტომ რომ მაგალითად აი კაცმა მომწერა, მე აღარ მომწერა და უკვე მეწყება რომ აჰა ეს არის პათერნი, ანუ ეს ურთიერთობა წავა ცუდად, იმიტომ რომ რახან არ მომწერა მთვარე რომ ჩადიოდა და სუმწერს ხოლმე როცა მთვარე ჩადის და საღამოს აი სერიალს რო უყურებ მაგ დროს რომ მომწერს ხოლმე ეხა რო არ მომწერა ეს რომ გადავარ ყველაფერი გაფუჭდება და ანუ აი ამას რო ტვინში ვიდებთ მე სხვანაირად ვთხოვთ რა იმ ადამიანს ამ მოწერას და შეიძლება აი ამ ჩვენმა საქციელმა გამოიწვიოს მართლაც ურთიერთობის დანგრევა. არა და უბრალოდ მაგ დღეს არ მოგწერა. ისე რაც ტრანია პათერნზე გამახსენე და რა თუ ხარ დაკვირვებული რომ ხალხს აქვს პათერნი მაგალითად აი ვიღაც ერთი დაქალი ყავს რომელსაც ყოველთვის ერთნაირი აი ურთიერთობა აქვს რა აი იწყება კონკრეტული გზით გრძელდება კონკრეტული გზით და მთავრდება კონკრეტული გზით. დაკვირვებული ხარ? იმიტომ რომ ადამიანები ვართ და იმიტომ რომ რაღაცეებს ვაკეთებთ ერთნაირად. არა, ანუ ხომ არა, სხვა, ანუ აი ორი, სამი სხვადასხვა ბიჭი მაგალითად და ყველა ერთნაირად ექცევა. შენ იცი რომ ფსიქოლოგებს დადასტურებულად აქვთ ნათქვამი რომ ხო არიან აი აგრესიული მამაკაცები, აი მრტყმევინება მამაკაცი. რომ ეს მრტყმევინება მამაკაცი არის ქალის, ანუ აი ქალის კატეგორია არსებობს, რომელსაც ურტყავენ. ძალიან ცუდ რაღაცას ვიძახე ხა. აი ძალიან და ძალიან არ მომწონს მე თვითონ, მაგრამ უბრალოდ ვიძახე ფაქტებს. რომ ეს ქალი თვითონ ირჩევს, ანუ აი ქალი რომელსაც ურტყავენ, ხშირ შემთხვევაში თვითონ ირჩევს ხოლმე აი ამ აბიუზერს აზიზღარ კაცებს. და ეს კაცი ხდება აბიუზერი ამ ქალთან, იმიტომ რომ რაღაცნაირად ისე იქცევ. მე არავითარ შემთხვევაში იმას არ ვამართლებ, რომ ქალს უნდა დაარტყა და ვაიმე დაიმსახურა და ეგრე იქცევა. გთხოვთ მაგეთ არ წახვიდეთ, იმიტომ რომ ნომერ 1 მინდა რომ მოვკლა ყველა კაცი, ვინც ხელს წევს ქალზე და არ ვიცი, გადავასახლო სადღაც ძალიან შორს, ციმბირში და არასდროს. არა, იმსახურებზე კი არ არის. მე მგონი ეს იმაზე არის, ფსიქოლოგებიც მე მგონი მაგას გულისხმობენ. ჩემს გაგებაში, იმიტომ რომ მეც ვიცი ეგ ინფორმაცია და მე როგორ გავიგე ეს ახლა ავხსნი, რომ მე ეს მესმის როგორც ზოგი ქალი, მაგალითად აი რომელიც არის დაკომპლექსებული, რაღაცა ოჯახშიც მაგალითად არ იზრდებოდა მაინდა-მაინც კარგ პირობებში, ან რაღაცა კომპლექსები აქვს, შეიძლება ძალიან კარგ ოჯახში იზრდებოდა, მაგრამ რაღაცა კომპლექსები აქვს. ეგეთი ქალები ამ კომპლექსების გამო იმ კაცს უჩენენ ამ თავდაჯერებულობას, რომ დაარტყან. ანუ ის კი არა რომ რაღაცით დაიმსახურა. ხო, მაგრამ ნუ ყველა კაცი არ არის მრტყმევინება კაცი, ან ცოტა ყლე უნდა იყოს რომ ქალს დაარტყა რა, ეს არა მომიჭრა ძალიან ხო და. ხო და აი ამ ყლე კაცს რო ირჩევ, ეს უკვე რაღაცა პრობლემაა, ხო? რა მოვჭრა? ყლე არა მომიჭრა თქო, ანუ ყველა კაცი ვინც არტყავს ქალს რო ყლე არის, ეგ დამიტოვე. არა, აუცილებლად ყლე არის, მაგრამ ანუ იმის თქმა მინდა რომ ის კი არ არის რომ ზოგი ქალი იმსახურებს.
ეს არის რომ ზოგი ხალი აძლევს უფლებას. არა, ნახე, მე ვაფშე სხვა არა, ბუბუ, ვაფშე სხვა რაღაცა ვიძახი. ხო და მე რას ვამბობ? კი არ იმსახურებს ან აძლევს უფლებას, მე ვიძახი რომ აი მანიფესტაციას აკეთებს ამ კაცების რა, აი რაღაცნაირად ირჩევს ამ კაცებს, რომლებიც ურტყავენ, ანუ აძლევს უფლებას კი არა, სისუსტეს გამოხატავს კი არა, აი რაღაც დაიმსახურა კი არა, რაღაცნაირად უშვებს ენერგიას ისეც რომ ეს მაინდა-მაინც ეს ყლეკაცები მოდიან მაგის მიმართულებით. ანუ ეგეც რაღაცა აი claiming energy რო არის რა, აი მაგას აკეთებენ. ანუ კი არ დაიმსახურა, კი არ მისცა გასახანი, არამედ აი მოიზიდა. მანდ ენერგიებზე არ მგონია, მანდ მგონია რომ იმენა ფსიქოტიპზე არის რა, აი ეს ხალი რომ ტყმევია კაცები ზირთად არიან ყველაზე მშიშარა კაცები, ეგეც უნდა გაითვალისწინო. ეგ თავისთავად კაცი ხალს რო ურტყავს, ის არარაობაა და ის არაკაცია და კარგი. ამიტომ სპეციალურად თავისთვის ძალიან ცოდოა. ის თავისთვის ძალიან ცოდა და ამიტომ ეძებს ვიღაცა ხალს, რომელსაც არ ექნება თავი რომ აი რაღაცა უპასუხოს. ხო, დაჩაგრულ ხალს, რა თქმა უნდა. დაჩაგრულ ხალს მაგას ვამბობ, რომ ანუ მკაცრ ხალს მაგალითად რა მკაცრი რაღაცა დებილური სიტყვა, მაგრამ არ მოვა ესე დაჩაგრულ ხალებს ეძებენ და პოულობენ. კი, მართალია, მაგრამ ნახე, მოდი, აი რტყმევი ნაკაცებს ხო. რა? და იქ და ხო. რტყმევი ნაკაცებს რომ მოვეშვათ, აი მოღალატე ტიპებზე ვილაპარაკოთ რა, ეგეც თემა. ოღონდ ამ შემთხვევაში ქალებშიც და კაცებშიც, ანუ მოღალატე ქალიც არის და კაციც არის. და აქაც მგონია, რომ იზიდავს რაღაცა პროტოტიპი, მაინდა-მაინც ანუ არასდროს არ გაგიგია, რომ აი ვიღაცა ტიპმა ცოლი მოიყვანა, იმან უღალატა, მე კიდე ვიღაცა ისიც ღალატავს, მე ამან მოიყვანა, აი და მაინდა-მაინც სულ ერთი და იგივე ტიპს ირჩევს, რომელიც არის მოღალატე. ეგეც რაღაცა ენერგიების და მოზიდვის ამბავი, ანუ უნდა ანუ რას ვუბრუნდები, იცი ხა თემას რო არ გადავუხვიო, რომ როდესაც ჩვენ რაღაცა სურვილები გვაქვს, ან რაღაცა კონკრეტული გვინდა, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმასთან რა გვინდა. ძალიან გაუფრთხილდეთ ფორმულირებას იმისი რა გვინდა. აი მე მინდა მამაკაცი, რომელიც ძალიან მეგობრულია და მილიონი მეგობარი ყავს და რაღაცა, აი შეიძლება მან უცბად გამოიპაროს და აღმოჩნდეს, რომ ეს მეგობარი არიან გოგოები და ძალიან უყვარს ამ მეგობრებთან ერთად გაგულავება. ძალიან ბებია ჩვენი რო იტყოდა ხოლმე ბუბუს და ჩემი ბებია იძახის ხოლმე რომ სასმენარმა არ ჩაგიაროს, ანუ აი სასმენარი არსებობს რომ სასმენარის მჯერა, ჩემი მანიფესტაცია არის სასმენარი. ხო, აი სასმენარი, იმიტომ რომ შეიძლება თქვა რომ აუ როგორ დავეღალე ამ სამსახურში და ბრახდა სასმენარმა ჩაგიარა და გაგაგდეს სამსახურიდან. ან როგორ მინდა ძლიერი მამაკაცი, რომელიც აი რაღაცა დამრტყმელია და უცბად ის მამაკაცია, რომელიც შენ გირტყავს. კი არ გიცავს, შენ გირტყავს, ანუ ეთ მიმყავს ეს ამბავი, რომ სასმენარმა არ ჩაგიაროს, უნდა იყო ფრთხილად სულ. კი, ცოტა ხნის წინ ამიხდა, ხოთიშოს მანიფესტაცია თავიდან დავიწყე, რომ არ მიხდება თქო, მაგრამ მივხვდი, რომ ცოტა ხნის წინ ამიხდა, მაგრამ აი რაღაცა ერთი დეტალი გამომრჩა და აი ხო ისე რაც არ გაგითვალისწინებია, რომ შეიძლება ჩაეკვეხა და ანუ იმ დეტალმა ყველაფერი გააფუჭა. კი ახდა, მაგრამ ვაფშე არაფერში აღარ მჭირდებოდა ეგეთი ახდენილი, იმიტომ რომ ანუ ცუდი დეტალი იყო, მაგრამ ახლა გავითვალისწინებ შემდეგ და თავიდან დავიწყებ და იმ დეტალს. ხო, ძალიან წვრილი ბილიკი გადის ამ მანიფესტაციებსა და ანუ ასკეზე კიდე ძალიან კონკრეტულია, მაგრამ აი მანიფესტაცია და რაღაცის სურვილი არის ძალიან წვრილი ბილიკი, იმიტომ რომ სასმენარმა თუ ჩაგიარა ცუდ დროს და შენ ამ დროს რაღაცას იძახი, რომ აუ არ ვიცი მე, თიკუნა ჩემი დაქალი ნერვებს მიშლის და საერთოდ აღარ მინდა რომ დამირეკოს, უცბად შეიძლება რომ თიკუნამ არასდროს აღარ დაგირეკოს და შენ ეს არ გიგულისხმია და სულაც არ გდომებია, უბრალოდ იმ მომენტში იყავი გაბრაზებული. ამიტომ გაუფრთხილდით თქვენს ფიქრებს, თქვენს სურვილებს და თქვენს ოცნებებს, იმიტომ რომ მათ აქვთ ტენდენცია რომ ხდება. მე კიდევ ვფიქრობ, რომ უნდა გავხურდეთ კიდე საახალწლო სრულწმენებზე და ეგეთ რაღაცებზე, მომეწონა ეგ იდეა. კარგი იდეა საკმაოდ. აი ჩაფიქრებებზეც რა, აი როგორ ჩავიფიქროთ ახალწელს რო აგოსრულდეს, რაღაცა მე და შენ მინი რისერჩი რო გავაკეთოთ, შეგვიძლია რომ შემდეგ გადაცემაზე მაგალითად აუ ისე ერთხელ უნდა, ანუ ის ხო არის რომ სურვილს წერ და წვავ, ერთხელ კოპი უნდა გავაკეთო, რომ შევინახო, რომ წლის ბოლოს გადავიკითხო, იმიტომ რომ რაღაცას ანუ არასდროს არ მახსოვს რა ჩავიფიქრე და იქნებ ყველაფერი მიხდება ხოლმე და არც ვიცი. მე ყოველთვის ვიცი რაც ჩავიფიქრე. აი ვაფშე არ მახსოვს რა ჩავიფიქრე. დააქსეროქსე, ბუბუ, დააქსეროქსე ლამინატში ეს გააკეთე და ჯიბეში ჩაიდე. და შეიძლება უფრო მეტადაც აგიხსრულდეს, იმიტომ რომ ვიღაცა მითხრა.
ვიღაცა მიყვებოდა რომ რაღაცა გავაკეთე. ოღონდ ეხა გამახსენე. ვიღაცა ყვებოდა რომ რაღაცა ეგეთი სურვილი დავწერე და ჩავიდე საფულეში და ის სუთანდა მქონდაო და რაღაც მომენტში ვიღაცამ გამახსენა რომ ხო არა გისრულდა და ამოვიღე და ასრულებული მქონდაო. ანუ თან რო დაგაქვს მაგასაც არც იცი როდის გიხდება. მაგასაც აქვს მნიშვნელობა. არა, მე მგონია რომ ეგ არის, რომ ანუ თავიდანაც მაგით დავიწყე, რომ ანუ მანიფესტაცია ზოგადად ხდება ძალიან გვიან. და ამიტომ აღარც გახსოვს ხოლმე, რომ ეს ჩაფიქრებული გქონდა და აგიხდა და აი ჩემი დაქალი არის ერთი, რომელიც აქვს ბლოკონოტი, სადაც წერს ხოლმე ამ რაღაცა მანიფესტაციებს და ცოტა ხნის წინ მიყვებოდა, რომ რაღაცა ერთი წლის წინ თურმე რაღაცა 2 დღის წინ გადაიკითხა, რომ 1 წლის წინ ეწერა, რომ აი ამა და ამდენი მინდა ხელფასი და ეხლა მაგდენი აქვს ხელფასი და თურმე 1 წლის წინ ეს ქონდა დაწერილი და საერთოდ არც ახსოვდა, რომ დაწერილი ქონდა. და ეგეთი რაღაცაები არის. მე მეცაც გეტყვი ბუბუ. მოყოლილი მაქვს ეგ მე მგონი სადღაც, მაგრამ აი ძალიან უცნაური რაღაცა არის. ადრე Facebook-ს ხო ვიყენებდით ხოლმე რაღაცა, რაღაც ალბომები გქონდა და სასაცილო ფოტოები და ვაგროვებდით რაღაცებს, რაღაცა ფოტოები მქონდა, რაღაცა დიზაინი იქ, ფეხსაცმელი იქ, რაღაცა და დაფარული იყო რა ეს ალბომი, იმიტომ რომ მანდი ნახებოდა, ანუ შენი ფოტო ალბომი მანდი იყო რაღაცეების რა, ეხლა რო გვაქვს მემებს რო ვინახავთ და მილიონი გზა არსებობს, მაშინ არ იყო. და ცოტა ხნის წინ გავხსენი და ვნახე და აი ძალიან სასაცილოა. ესე იგი 15 წლის წინ მქონდა შენახული თეთრეული, ლოგინის თეთრეული, რომელიც მაშინ გამახსენდა, რომ მაშინ ვიფიქრე, რომ ალბათ მეთქი ეს მილიონერებს, ძალიან ღმერთები რო არიან და ძალიან სხვაგან რო ცხოვრობენ, მაგათა აქვთ ეგეთი თეთრეული თქო, ოქროსფერი რაღაცა ჩიტებით იყო და მე მაქვს ახლა ეგ თეთრეული, ოღონდ რო ვიყიდე, მე არ გამხსენებია, რომ ეს ოდესღაც ძალიან მომწონდა. ასევე იყო პიჯაკი, ჭყვიალა პიჯაკი, რომელიც შენახული მქონდა მანდ და აი მეგონა რომ ალბათ ეს პიჯაკი ალბათ ოსკარზე რო წაგარდგენენ, ეგეთ ტიპს შეიძლება კონდეს. ანუ ეხა მე ვერ მექნება ეგეთ პიჯაკი და მაქვს ეხა ეგ პიჯაკი და საერთოდ არ არის ეგეთი პიჯაკი, მაგრამ ზუსტად ეგ პიჯაკი მაქვს. არც მახსოვდა. მე გეუბნები ეს მაქვს შენახული იმ ალბომში, სადღაც შენ ხელა რო ვიყავი. ეხა ვარ შენზე 13 წლით უფროსი. ხო და ხდება, კი, რაღაცა მანიფესტაციები ხდება. კი, ბევრი რაღაცა ხდება და უნდა დაიმახსოვრო უბრალოდ რას. ნუ ან ის სიამოვნო იმითი რომ მიიღებ რაც გინდა. არა, ანუ კარგია რომ დაიმახსოვრებ, იმიტომ რომ მე უფრო გიხარია რომ ანუ ეს რაღაცა შეიძლება მაქვს და ვერც ვიაზრებ, რომ ოდესღაც ძალიან მინდოდა. ხო, ეგეც არის, უნდა დააფასო. სხვათა შორის მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ რაღაცას რომ მიიღებ, უნდა სამყაროს მადლობა უთხრა და უთხრა რომ ძალიან დიდი მადლობა რომ ეს ამისრულე და მე ამას ვხედავ და ვაფასებ. და მე ახლა ვხედავ და ვაფასებ იმას, რომ უნდა დავიშალოთ. დავიშალოთ. ეს ყველაფერი ჩვენში დარჩეს და ნუ კი წავიდა. ჩვენში დარჩეს, უკვე ძალიან მტკივა მუცელი.